ზივარ ახლა პალატასთან და ველოდები როდის გაიღვიძებს. მესმის დედიკო შენი. მესმის, რატო არ გითხარი უფროსებს და შენს პატარა გულში ჩაიხვი ამ ხელაშიში. მესმის, რომ შეგეშინდა. შეგეშინდა, რომ შენ დაგდებდით ბრალს იმ ნაძირალას კი არა. შენ დაგამუნათებდით, ხო? ძალიან ადვილია 13 წლის გოგოს დაგაბრალონ ყველაფერი. გელოდები და გაიღვიძე, რომ გულში ჩაგიკრა. გითხრა, რომ შენი ბრალი არაფერია. გითხრა, რომ შენ უბრალოდ ენდე ადამიანს, რადგან შენ სიყვარულით შეგიძლია და ნდობად შეგიძლია. დამნაშავე აქ მხოლოდ მოძალადეა და დაისჯება. გაიღვიძე, რომ გითხრა, რომ შენი ვარ, შენ გვერდით ვარ, რომ მიყვარხარ, რომ რაც არ უნდა მოხდეს მეყვარები და მიყვარხარ. რომ მარტო არ ხარ, არც შენ და არც მე, შენთან არის ნინი, ის პოლიციელიც, ეს ექიმებიც თავზე რო გახვევიან. როგორი გოგო ყოფილა ნინი? თავდადებული, ერთგული, მზრუნველი. შენ გვერდით ჩემი დაც არის და შენ წარმოიდგინე მისი ბიჭებიც. ამ მდგომარეობამდე როგორ მიიყვანა ბავშვიო იმ არაკაცმა ორივე მასე თქვა. შენ ახლა მომჯობინდი დედიკო. მოდი გონზე და ერთად ყველაფერს მივხედავთ. ის არამზადა დამნაშავეა და დაისჯება. სხვა გოგოებსაც რო არ გაუმწაროს სიცოცხლე. დაჭერილი ყავთ უკვე. ყველა შენ მხარესაა. შენ როგორი ფიქრე რომ მარტო იყავი. ალბათ უფრო ხშირად უნდა მეთქვა, რომ შენს გვერდით ვარ. ალბათ უნდა მეთქვა, რომ რაც არ უნდა მოხდეს გაგიგებ და შენთან ვიქნები. ალბათ დედებმა უნდა ვისწავლოთ შვილების მოსმენა. მათი დუმილის მოსმენაც. ახლა გაახილე დედი თვალები. გაიღვიძე გთხოვდა და მელაპარაკე. დამიძახე. გახსოვს ბავშვობაში როგორ მეძახდი. დედიკონა დე ღეროდი თითქოს. დედიკონა დე დამიძახე დედიკო რო გითხრა რომ მიყვარხარ. რომ შენს გვერდით ვარ. რომ სულ შენს გვერდით ვიქნები. დედა